სანაპირო რაიონებში, როგორც ასეთი, შესაძლებელია მაგალითად თვის ბოლომდე და აგვისტოს თვის პირველ 2 აგვისტოს იყოს მცირე ღრუბლიანი ამინდი, ჭარბობდეს ღრუბლიანი ამინდი და ამ ღრუბლიანობიდან გამომდინარე მცირე ხანმოკლე წვიმა. დიდი ისი მნიშვნელოვანი წვიმა, ნუ რომელიც არ შეუშლის დამსვენებლებს. ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა ეს დღეებია სანაპირო რაიონებზე, ნუ ცოტა ბათუმის ტერიტორიაზე იყო, აჭარის ტერიტორიაზე მაღალი, დაახლოებით 27-29 გრადუსები. და ფოთი და მის მიმდებარედ გურიის სანაპირო, ნუ საკურორტო ზონებში ცოტა 1-2 გრადუსით ნაკლები. ამ ტერიტორიებზე ეს ტემპერატურების ვინარჩუნებთ პირველ 2 აგვისტოს ჩათვლით და 3 აგვისტოდან მოსალოდნელია ტემპერატურის რამდენიმე გრადუსით მომაკლება, მაგრამ ეს არ გამოვრიცხავთ აგრეთვე, რომ შესაძლებელია უფრო მეტად 3-ში, 4-ში უმეტესად უნალექო ამინდი და 5 და 5, 6, 7 აგვისტოს შესაძლებელია ტემპერატურის კლება არა მოსალოდნელი ეს 28-30 გრადუსი შენარჩუნდება, მაგრამ ხანმოკლე ხასიათის წვიმა ელჭექით ვინარჩუნებთ.